საუბრობთ 90-იან წლებზე, გადაცემის ამ მონაკვეთში ვისაუბრებთ კინოზე, იმაზე თუ როგორ აისახებოდა 90-იან წლების კინემატოგრაფში იმ პერიოდში მიმდინარე პროცესები. ჩვენი გადაცემის სტუმარი ლელა ოჩიაური გახლავთ, კინომცოდნე, მოგესალმებით. დიდ მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისთვის. მოდით პირველ რიგში დავიწყოთ 90-იან წლებზე საუბარი, იმიტომ ეს მნიშვნელოვანი გარდატეხა იყო, ხო, ყველა თვალსაზრისით. Და ვთქვათ იმის შესახებ, რა დაკარგა ამ პერიოდის ქართულმა კინომ ამ გარდატეხის შედეგად. Და შეიძინა თუ არა რაიმე რაც საპირწონედ დაუდგებოდა იმ დანაკარგს. მესალმებით. სამწუხაროდ ძალიან გამიჭირდება რომ გითხრათ რომ საპირწონედ რაღაც შეიქმნა. ვიცით მართა რომ იყო ურთულესი უმძიმესი პერიოდი. ერთი მხრივ ძალიან ბედნიერი წელი დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ რაც მოყვა. ასე ყველა ვიცით და რა თქმა უნდა როგორც თითოეული ჩვენ განისხოვრებაზე ეს ყველაფერი აისახა კინოზეც. და პირველ რიგში აისახა რა იმაზე თუ რას იღებდნენ, ან იმაზე რომ რას ვერ იღებდნენ და საერთოდ რომ ვერ იღებდნენ ეგ იყო პრობლემა. მიხედავთ იმისა რომ ბევრია მაინც გაკეთდა, მაგრამ აი რამდენად ფასეული იყო ეს ეტიდე სხვა საკითხი და აი რატო ალბათ მნიშვნელოვანი ალბათ ეს არის რომ თქვენ წარმოვიდგინეთ რომ ჩვენ დღეს გვინდა რაღაცა. აი გვაქვს დღეს სურვილი. ხუთი წლის შემდეგ იგივე სურვილი ხო აღარ შეიძლება რომ ქონდეს, ან ახირებულები უნდა ვიყოთ რომ ეს სურვილი ამესრულოთ. აი კინოში წეს მოხდა ეს ჩანაფიქრები რომლებიც იმ ახალი თაობის, შუა თაობის და უფროს თაობის რეჟისორებს იმ წლებში ჰქონდათ. ვერ მოხდა ამ ყველაფრის ასრულება და თან ვერ მოხდა იმიტომ რომ არ იყო თავარი რაც კინოს ამოძრავებს ხო ფული იყო იდეა იყო შესაძლებლობა ანუ შინ ნიჭი ადამიანების და რა თქმა უნდა ძალიან დიდი ნიჭი ამას ვერ გამოვრიცხავთ იმიტომ რომ ყველა თაობაში იყვნენ ნიჭიერი ადამიანები მაგრამ არ იყო აი ამ მიზნის მიღწევის შესაძლებლობა და ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყო რომ შეიცვალა სისტემა წარმოების სისტემა და ვიცით რომ კინო არის წარმოება. და როგორც კი გადავიდა ახალ რეალობაში და ეს რეალობა ვერ მოხერხდა ამ რეალობის ბოლომდე ან ფაქტობრივად ნახევ რამდენს კი არ იყო მესული ხო 90-იანი წლების განსაკუთრებით პირველ წლებში რა თქმა უნდა ამან ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა კინოს და ის პერიოდი ფაქტობრივად დაკარგა ქართულმა კინომ ალბათ ძალიანად ქართულმა კულტურამაც. აი თქვენ ფული ახსენეთ და ცხადია ხე ქალბატონმა ანუ კი ახსენა რომ საყურებს სოლის საყურებების ლომბარდში ჩაბარებით კეთდებოდა ძალიან ბევრი საქმე კინოს ახლა არ ეყოფოდა სოლის საყურებების ლომბარდში ჩაბარება ის საყურე უნდა ყოფილიყო რა საყურე უნდა ყოფილიყო იქ გაცილებით უფრო დიდი თანხებია და ცხადია რომ ეს უფრო აისახა კინო ყველაზე მეტად პრინციპში ყველა ხელოვნების დარგებში აისახა კინოზე თუმცა მანქანებს ყიდდნენ და ბინებს კი ბატონო რაღაცები ბოლომდე მეყვანა ჩვენი მაინც იყო რაღაც ფილმები, რომელიც ეპოქალური იყო და გვამახსოვრდა და დარწმუნებული ვარ, რომ დღესაც რომ უყუროს ახალგაზრდა ადამიანმა, მასში ძალიან დიდ ძურებს არ მინდა ხე შეგნებულად არ მინდა დავასახელო, იმიტომ რომ ძალიან რთული პერიოდის კინოა და ძალიან სადაოა ყველა ეს ფილმი, რომელსაც ახლა მე ჩამოვთვლი. და დღესაც ძალიან უჭირს ფინანსურად კინოს. დღესაც ძალიან მძიმე ფინანსური მდგომარეობაა და დღეს უფრო დიდი თანხები ჭირდება კინოს იმისთვის, რომ გადაიღო კარგი ფილმი. და მაგრამ რაღაცა ძვრები არსებობს. აი რა განასხვავებს ამ 90-იანი წლების კინოს და რატომ ვერ შეიყვარა მაყურებელმა ის ფილმებიც, რომელიც მაინც შედგა 90-იანებში. რაღაც მაყურებელმაც ვერ შეიყვარა ის. ჩემთვის ძალიან საინტერესო ფილმები ზოგიერთი, აი მართლა აფეთქებასავით ფილმები იყო, სერიოზული ძვრები, ცვლილებები გამოიწვია ესთეტიკის აღქმაში, გადააზრებაში. 60-იანელების კინოსი, რომელიც ძალიან მიყვარს, მაგრამ ეს მაინც სხვა დრო იყო. იცით რა არის? ალბათ, მაგრამ დღეს უყვარს ქართული კინო მაყურებელს. აი არის. დღეს მაყურებელი ვერ უყურებს ქართულს. ვერ უყურებს. ვერც მაშინ ვერ უყურებს. და ეგეც იყო ერთ-ერთი პრობლემა, იმიტომ რომ ერთი კარგით ახლა ტელევიზიით რაღაც გავიდოდა 1000 ერთხელ, ვიცით? და თუ გავიდოდა ზოგშუქი არ ქონდა და ზოგი უკვე ტელევიზორი სამა. ზოგი ტელევიზორი არ ქონდა. მაგრამ არ იყო კინოთეატრები.
ან იმ პერიოდში ეს კიდევ ერთი ძალიან სერიოზული პრობლემა რაც მოხდა და დანაშაულიც ალბათ ქართველი რომელიც დღემდე გრძელდება. დიახ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. იმიტომ მაშინ არ მაშინ უნდა მოეჭრათ ეს ყველაფერი და მაშინ უნდა ეგო პასუხი, ვისაც პასუხი უნდა ეგებოდა. და თუ ჩვენ არ ბჟიან დანაშაულისთვის, რა თქმა უნდა, და არა თავისუფალი აზრისთვის, რა თქმა უნდა, ეს აუცილებლად ყოველთვის გაგრძელდება და ყოველთვის წინ დაგხვდება. აი მაშინ გაიყიდა, მე მაშინ გაზეთში მუშაობდა, ვაკეთებდი ჟურნალისტურ გამოძიებას გაყიდული კინოთეატრების შესახებ. და იცით მშვენივრად რამდენი კინოთეატრი იყო მარტო თბილისში, მთელი საქართველოს მასშტაბს არ გულისხმობ. აღარც ერთი კინო და დღეს ხო ვიცით რომ ჩვენ კინოთეატრი რეალურად აღარ აკვაქვს. ერთადერთი კინოთეატრი, რასაც ქვია დარჩა ამირანი როსტავერი აღარ არის და ყველა ის ისტორიული შენობები თუ არაისტორიული შენობა, მაგრამ ისტორიის მქონე რაღაც კინოთეატრი ზუსტად იმ წლებში გაიყიდა საწავით ეს ფონ არ ვიცით, ნუ ვიცით ალბათ, მაგრამ ვერ გამოვიდა. ეს ამას აზრი აღარ აქვს. ეგეც იყო, მაგრამ მე ვიცით რა არის. მაშინ ძალიან აი სწორედ იმ კრიზისული მდგომა სულიერ შინაგან კრიზის გულისხმობ. ძალიან ბევრი ქართული კინო რაც იყო, ხო? ყველაზე სევდიანი და ყველაზე დრამატული, ტრაგიკული ისტორიებიც კი იყო. სინათლის, იმედის, ან იუმორით გაკეთებული და ამ წლებში ეს ყველაფერი გაქრა. ვის აღარ ქონდათ რეჟისორებს ამის განწყობა, ხო? ხო, არ მოიტყუებოდა. შეფუთვა, ხო? ის კარგი რაც არის. ანუ აი ეს თქვენაზეც საუბრობთ, ეს ღირებული რომელებს დღეს რომელიც დღემდე რჩება ქართული კინოს ისტორიის საგანძურშია ნამდვილად შესული და ერთი ორი ფილმი ისეთია რომლის წარმატებაც საერთაშორისო იმას გულისხმობ დღემდე ვერ გაიმეორა მე თქვენი არ იყოს არ დავასახელე მაგრამ აი ეს ყველაფერი არის ალბათ ერთად ეს ყველაფერი ამის შედეგი და რა თქმა უნდა ისე გამეორებ რომ ჩემ მეგობრის შვილს იღებდნენ ფილმში და ისე გაიზარდა ამ წლებში ეს ხანდი მეგობრის შვილი პატარა ბიჭიდან იქცა ასეთ ყმაწვილად და რა თქმა უნდა ვეღარ გადაიღეს იმიტომ ის რეჟისორისთვის რა ეხა იმ ბავშვს დიდაც ალბათ არ აღელვებდა კაი იქნებოდა იქნებოდა არ იქნებოდა მაგრამ რეჟისორისთვის როგორია რომ ყველაფრის გადატრიალება და გადაწყობა მოუწია და თან ძალიან მაგარ რეჟისორს ალექსანდრე რეხვაშვილზე მაგსაო. აა ხო ეს ტრაგედიაა ესე გუცფელად შეგითხრათ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ რეჟისორისთვის პროექტის ვერ განხორციელება, ნამდვილი ხანი განხორციელების პროცესი ეს არის ნამდვილად პიროვნული დრამა, იმიტომ რომ ეს იგივეა რომ წერელს კალამი არ მისცე და შესაძლებლობა არ მისცე რომ წეროს და მართლაც ტრაგედიაა ქართულ კინოს არ ვიცი ძალიან გულში მადგირობა მეტად რაც განსაკუთრებულად. კაი ფოტოში ნიკუშკა გაწყვეტი. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი არის ვითარების ცვლილება, ხო? იმიტომ რომ მათ შორის აი როდესაც უნდა მოერგოს წარმოება გარე ფაქტორებს. რაც გასაკურველია ხარც ხდის და რაღაც დროს შეიძლება საერთხელი აღებინოს წარმოებელს ამ შემთხვევაში პროექტის განხორციელებაზე. მაგრამ ერთი არის თუ ბედმა გაგიღიმა და პროექტი ხორციელდება მეტნაკლებად იმ ვადებში როგორც გაქვს ჩაფიქრებული და ამ დროს გარშემო ვითარება დრამატულად იცვლება. საინტერესოა ამ შემთხვევაში თქვენ აღნიშნეთ რომ დღეს რაც გვინდა 5 წლის მერე იმავეს გადაღება ხო არ გვენდომება? რაც სხვა გვენდომება. და ეს 5 წელი შეიძლება მაშინ გასულიყო ორ კვირაში, ხო? იმდენად შეცვლილიყო პარადიგმა. საინტერესოა აი ამ თვალსაზრისით გამოწვევები რაც მიიღეს ქართულმა რეჟისორებმა. ეს გამოწვევა ხო პრობლემის შექმნის გარდა რაღაც პატარა ფანჯარაც შეიძლება იყოს, რაც შეიძლება. დაუშვოთ, ჰოლივუდის რეჟისორს ეგ შესაძლებლობა არ ექნება, ხო? ალბათ, რომ ასე სწრაფად მოუწიოს რაღაც მნიშვნელოვანი პარადიგმის ცვლილებაზე გადაწყობა. მოახერხეს ეს რეჟისორებმა? იცით რა არის, ძალიან ცოტა ალბათ. თქვენ ალბათ მაინც ექსტრემალურ სიტუაციაში რაღაც გამოსავალს და რაღაც თუნდაც იმნებას გულისხმობთ, რომელიც აი არ ხელი მეშლება გავაკეთებ, ხო? ძალიან ცოტა შეიძლება ეს, მაგრამ მან კიდე ერთი
პრობლემაც იყო. ჩვენ დღესაც კი, დღესაც ქართულ კინოს სახელმწიფო ნაწილობრივ მაინც აფინანსებს, მცირედით, მაგრამ მაინც ერთ ფილმს არ ყოფნის რეალურად ეს დაფინანსება, ხო? მაგრამ აი მაშინ არ იყო, იყო კინოსტუდია ქართული ფილმი, მეტი არაფერი არ არსებობდა, ნუ დოკუმენტური კინოსტუდია, რა თქმა უნდა, მემატიან ეს და ანიმაციური მას არ გულის, ხო? და ნუ სატელევიზიო ის არსებობდა, ხო? მაშინ ტელეფილმი. თუ უკვე აღარ არსებობდა, მეგონი მაგროს მანდაც დაიწყო ეს რყევები, მაგრამ არ უყავდნენ პროდიუსერები. ეს ადამიანები, რომლებსაც დღეს ერთ მიუხედავად სახელმწიფო დაფინანსების რაღაც ისა მიყავთ აი ეს პროექტები, შეუძლიათ მოძებნონ თუნდაც 1000 ლარი დაფინანსებელი ბანკი ან ვინც აფინანსებს ან საერთაშორისო კოპროდუქციებში ჩაერთონ, ხო? და მაშინ ეს აღარც ის იყო საბჭოთა სისტემა, აღარც ახალი იყო შექმნილი. დანგრეული იყო ქვეყანა, ხო, რეალურად. აი სულ ერთი ომი მეორე, ნუ აფხაზეთის ომს გული, ხო, თბილისის ომს გული, ხო, და აი ამის შემყურე ადამიანებს ალბათ გამოსავლის ძიება უფრო შემოქმედებითი ინტერესები და შემოქმედებითი გზების გაყოლა კი არ უწევდათ, არამედ უწევდათ ელემენტარულად არსებობაზე ფიქრი. თუმცა მაინც აი რომ გადავხედოთ, დაუჯერებელიც კი ამდენი ფილმი გადაიღეს ამ პერიოდში. ანუ იმ ადამიანებმა, რომლებმაც გაყიდეს მართლა ვიღაცა მანქანამდე, ვიღაცა ბინა გაყიდა, ვიღაცა არ ვიცი რითი, მაშინთან არ იყო ახლა ეს ვიდეო, ესეთი კამერები იყო მაშინ, ხო, ეს VHS-ები, რომლებიც დღესაც კი ადამიანები ტელეფონით იღებენ ფილმებს და მაინც გამორიცხულია, რომ შეზლონ იმ იდეების ბოლომდე მიღწევა, რაც ჩაფიქრებული აქვს, თორე ტელეფონ ხელში გიჭირე, გვიჭირავს ხოლმეს და რასაც გვინდა იმას თითქოს გავაკეთებთ, ხო, მაგრამ ესე ხო არ არის. ანუ იმდენი წინააღმდეგობა შეხვდათ, რომ მე ძალიან ბევრი, რაც ყველაზე გულდა საწყვეტი და მართლა დასანანია, რომ ძალიან ბევრი საერთო წავიდა. ზოგი კინოდან, ზოგი ქვეყნიდან, ვინც ქვეყნიდან წავიდა, რამდენიმე 2-3 ადამიანი ვიცით, ხო, რომ მოახერხეს იქ იმ ქვეყნებში რაღაცის გაკეთება თავიანთი დამსახურებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გამორჩეულები იყვნენ იქაც ალბათ. და ვინც აქ ვეღარ შეძლდა, ვინც შედარებით ალბათ ან სუსტი ან ძოლის უნარო აღმოჩნდა ან პირადი რაღაც ტრაგედიების ან დარდების ან დეპრესიების მსხვერპლი აღმოჩნდა, ძალიან ბევრი გაქრა. და ახლა თეატრის და კინოს უნივერსიტეტში მართლა მოდიოდნენ და მოდი მაშინაც კი წლებში, ხო, ძალიან ბევრი ადამიანი სწავლობდა ამ პროფესიას, ამ სპეციალობას და მე უცბად აღმოვიდა, გაიხედა, გამოიხედა, სად არის. აი სწავლობდა ახსენეთ და ჩვენ ქალბატონო ანუ კიმაც ახსენა თაობებს შორის იყო წყვეტა. როგორი მდგომარეობა იყო კინოში? მე ერთხელ შევესწარე საუბარს, რომ ერთმა დიდმა კორიფემ ერთ-ერთ ინტერვიუში, საჯარო ინტერვიუში განაცხადა, რომ ქართული კინო ჩვენ შემდეგ მოკვდაო და ერთ-ერთი ახალგაზრდა რეჟისორი, ახლა ახალგაზრდა უკვე აღარ ითქმის, მაგრამ მაშინ ახალგაზრდა იყო, თქვა, რომ ის მკვდარი კინო ვარო სწორედ, რომელიც თქვენ ახსენეთ. ცოტა მე მაშინ ვიგრძინი, როგორი კონფლიქტი იყო ამ თაობებს შორის. იყო თუ არა მართლაც ეს კონფლიქტი, ხო არ მომეჩვენა და რამ განაპირობა იყო ეს უნდობლობა როგორც ლიტერატურაში, ძველ სკოლას შორის და ახალ სკოლას შორის და რა როლი ითამაშა ამ წინა თაობამ იმაში, რომ შემდგარიყო მიუხედავად ფინანს? ეხლა თქვენ უმთავრესი რგოლი ახსენეთ თანამედროვე კინოში პროდიუსერი, რომელიც მართლაც მაშინ არც კი ვიცოდით რა იყო და დღეს უკვე გაჩნდა საბედნიეროდ ეს რგოლი. რა როლი ითამაშა წინა თაობამ ახალგაზრდებთან 90-იანელებთან სწორედ? იცით რა არის? აი ყველა საინტერესო ის არის, რომ მამათა და შვილთა ბრძოლა ყოველთვის, მამები ხო არ უწყებენ შვილებს, ძირითადად შვილები იწყებენ. Ну, მეტეს შემთხვევაში. Да. აი ჩვენ ეგ ბრძოლა დაიწყო ცოტა უფრო ადრე. Да უცნაურია რატო დაიწყო, იმიტომ რომ ის მამები იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც ამ შვილებს ასწავლიდნენ თვითონვე. მათი სტუდენტები იყვნენ, მათი გაზრდილები. და პრინციპში თუ მოკვდა ქართული კინო, მათი პასუხისგებლობაც არის. ამას არ უნდა ამბობდნენ, ხო? მათი პასუხისგებლობა. და მე ეცით რა მოხდა, რომ
ალბათ აი რაღაც არ ვიცი ხა ეს ჩემი ამოდგენა არავის არ რა თქვამს მაგრამ რაღაც კონკურენციის ფაქტორი ალბათ არსებობს ეს კონკურენცია ცუდი გაგებით კონკურენცია და რა კარგი რა საუცილებელია ხო მითომეტეს კინოში და საერთოდ იმისთვის რომ სადღაც წინ წავიდეთ ეს კონკურენცია არის ის რომ აი დაუშვათ არსებობს კინოცენტრს აქვს კონკურსაც კონკურსაც ხდება სი პროექტი უნდა შეიტანონ პროდიუსერმა რეჟისორმა და ან მოიგებს ეს აი ეს მამების თაობა თუმცა მათი შვილების თაობა უკვე თვითონ არიან მამები უკვე იმ ხნის ხალხია რა გითხრათ და ისინი დღემდე ითხოვენ რომ მათ ეს ყველაფერი ეკუთვნით და რატო არ ეკუთვნის მათ შვილზე მათ შვილიშვილს და მე ჩემი აზრით ბევრად უფრო მეტად ეკუთვნის შვილიშვილს იმიტომ ახალგაზრდას ყველაფერი ბევრად უფრო მეტი და ბევრად უფრო ესეთი ხელშეწყობა უნდა ქონდეს ხო იმიტომ ესენი ახლა ეწევენ და მე სულ იმას დარდობ ხოლმე რომ აი ვიღაც ახალგაზრდა გოგონები დღეს იცით რომ ქართული კინო დიდი ჯარბაც შემოვიდნენ ქალები და ძალიან წარმატებულადაც შემოვიდნენ რაც მანამდე თითქმის თან ისე იყო განდიკუნდათ და დღეს აი ამ ადამიანს არა აქვს განვითარების შესაძლებლობა რომ ფილმის ნებისმიერი საქმის კეთება არის პრაქტიკა ხო და ეს მიჭი თუ გოგო მიდის 25 წლის თუნდაც 30 წლის ცოტა მეტის და აღმოჩნდება რომ 40 წლის ასაკში იმიტომ რომ ვიღაც იმიტომ რომ არ უნიჭვან ცუდი სცენარი აქვს ზონდე პროექტ იმიტომ რომ ვიღაცას მეტი დამსახო ხო ეს რჩება 40 წლის ასაკში უცბად იღებს თავის პირველ დამოუკიდებელ მოკლემეტრაჟიან სრულმეტრაჟიან ფილმს კატასტროფა იმიტომ აი 90-იანებისგან ამითაც იმაც რაღაც ცოტა მაინც 80-იანელებმა თაობამ ან მათმა შემდგომმა თაობამ რაღაცა კიდე ცოტა მაინც მოასწრეს ოდნა ძალიან ოდნა მაგრამ მაინც ამ თაობამ რა გააკეთოს რა ვუყოთ და ეს მშობლები თუ მამები თუ ვინც არიან რატო მარტო მამები დედებიც ხო არიან მშობლები ეს დედები და მამები არაფერს არ აკეთებენ აი დარწმუნებული ვარ რომ არც ფიქრობენ რომ შეიძლება ადამიანებს იმიტომ რომ თვითონ გადადგნენ წავიდნენ და ამას დაუწყეს არა რა თქმა უნდა რატო ყველა თანაბარ უფლებიანები ვართ ხო მაგრამ აი ეს ახალგაზრდების დაჩაგვრა აი ასე თქვენ ამბობთ ის დაპირისპირება უსიყვარულობა ალბათ უფრო არის ყველაზე უფრო ესეთი აი ალბათ დამამძიმებელი ვიდრე ის რომ არ გადაიღებს და არ გადაიღებს მაგრამ აი რომ არ ხო გრძნობენ ისინი რომ ჩვენგანი არ გვიყვარს ან ფიქრობენ რომ არ გვიყვარს და რანაც ფიქრობენ ესე იგი სადღაც ესეც არის ხო სამწუხარო ხო ძალიან ხო მე ისეთი დეპრესიული ვარ ძალიან დასაფიქრებელია და მართლაც მნიშვნელოვანი მიჩუმათებულია ხოლმე თან კინოში არ გვიყვარს ესეთ კრიტიკულ რაღაცებზე საუბარი და ძალიან კარგია რომ ეს მომავალ გავაჟღერეთ ეს საკითხი და ერთიც მინდა ვიკითხო აუცილებლად დღეს ქართულ კინოს არა მხოლოდ დღეს ნუ ბოლო წლებში და მანამდეც აინტერესებდა 90-იანი წლების თემატიკა ეს ხო არ არის კომპენსირება იმის რომ მაშინ ქართულ კინოს ასევე აინტერესებდა მაგრამ ვერ ამბობდა იმას რისი თქმაც უნდოდა. ეცით ეგეც რა თქმა უნდა ეგრეა. მეორე ფაქტორი ალბათ აი განსაკუთრებით 90 ოღონ მე ეს ამის ტირაჟირება დაიწყო ხო? აი 90-იანი წლების ისტორია ან ადამიანების ან ესეთ მასშტაბური ისტორია აფხაზეთი იგივე თუ აი ეს ჩვენი რეალური ცხოვრების რაღაც სურათები რა თქმა უნდა ერთი მხრივ ის იყო რომ თაობამ რომელიც ან მაშინ იყო მომსწრე ან ბავშვი იყო მაშინ როცა ეს ყველაფერი ხდებოდა ან საერთოდ წარმოადგენენ არა რა იყო მაგრამ აინტერესებს იმიტომ მისი მშობლების თუ ბებიების და პაპების თავგადასავალი იყო ან ქვეყნის ისტორია ხო რა თქმა უნდა იქ ძიების და ინტერესის და წვდომის სურვილი რა თქმა უნდა ყველა თაობას აღმოაჩნდა
და თან კიდევ აი როდის დაიწყეთ ჩვენ თუნდაც ერთ-ერთ ყველაზე ისეთ ბოლო პერიოდის ერთ-ერთ ყველაზე ისე მძაფრ ჩვენი ქვეყნის ისტორიაზე საუბარი აფხაზეთზე ხო ან იგივე თბილისის მოვლენებზე ან რაც ხდებოდა ხო 2000-იანი წლების შუა პერიოდიდან ერთი ორი ფილმი არის გადაღებული მანამდე და დავამთავრეთ და ეს ამ დისტანციამ ალბათ კიდევ სხვანაირად მოგცა ჩვენივე თავის და ჩვენივე ისტორიის შეფასების შესაძლებლობა და როდესაც განსაკუთრებით აი ახალგაზრდა ადამიანი აფასებს ამ წარსულს რომელშიც ის არ მონაწილეობდა შეიძლება ბევრად უფრო ჯანსაღი და საღი იყოს შეფასება ანუ ჩვენ ხო რაღაცნაირად ვეღარ ან დროის შემდეგ შევძელეთ ამ ყველაფრის დანახვა და ახმას სხვანაირად შევხედეთ შეიძლება მაშინ როდესაც იქ იყავი და ცოტა ხან ცოტა ხნის შემდეგ პერიოდი გავიდა ხო მაინც არ იყო ეთყობა ან ძალიან წვავე იყო ეს განცდა ტკივილი ან რაღაცნაირად თვალდაბნებულები ყავით იმიტომ რომ წვავე იყო ეს განცდა და ტკივილი მაგრამ აი ეს თქვენ რასაც ამბობთ მე მგონი ეს ბევრად უფრო მნიშვნელოვანია დღეს იმიტომ რომ ხა ტელევიზია საბედნიეროდ არის რომ მოვლენებს ყველაფერს ფეხდაფეხ მიყვება და ყველაფერს ინახავს და ყველაფერს დღეისთვისაც ინახავს და ხვალისთვისაც და კინო შეუულია მე რაი სწორედ ამაზე დაყრდნობით იფიქროს იმაზე რაც მოხდა ან რაც თუნდაც დღეს ხდება მაგრამ დღეს ისე უნდა გავიდეთ ჩვენ ხო ამ რეალობიდან და ისე სხვა რეალობიდან შევხედოთ და დღეს მე მგონი კიდე გაჩნდა კინოში ის აი ამიტომ საინტერესოა ეს შედარება 90-იანებთან რომ მაშინ იმ თაობას სანამ ის მოხდებოდა რაღაც გარდატეხა ძალიან აინტერესებდა საკუთარი თაობის ბედი საკუთარი თავი მეგობარი მეზობელი მიზეზები პრობლემები რომელიც მათ გარშემო დგერა და ხმ შემდეგ საუკეთესო ნიმუშებში აზოგადებთ აი ამ ახალ კინოშიც დაიწყო მე მგონი მაგზეების პროცესი იმიტომ მე მგონი აი თვითონაც აი ამ ჯადოსგან რაღაცნაირად გათავისუფლდნენ. არა მარტო ახალგაზრდა, მე მგონი რომ ნანა ჯანელიძემ გადაიღო აფხაზეთზე. სრულიად სხვა პოზიციიდან ფილმი ხო და აღმოჩნდა რომ თურმე შეიძლება ამ თემაზე ასე ილაპარაკო და ასეც შეხედო ამ ყველაფერს ხო. ხო ძალიან საინტერესოა, დიდი მადლობა. დიდი მოგზანებისთვის ძალიან საინტერესო საუბრისთვის კინომცოდნე ლელა ოჩიაური გვესაუბრებოდა 90-იანი წლების კინოზე და იმაზე თუ როგორ ითარგმნება 90-იანი წლები მათ შორის თანამედროვე ქართულ კინოში. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის.